თბილისი რუსთავის 17 კილომეტრიანი საავტომობილო გზის მშენებლობის პირველი ეტაპი ჩემი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე უნდა დასრულდეს. ეს პირობა პრეზიდენტმა დადო მიხელ სააკაშვილი გუშინ რუსთავში იმყოფებოდა. მშენებლობის გახსნის შემდეგ ქვეყნის პირველი პირი თავისუფლების მოედანზე თავისუფლების შადრევანის გახსნასაც დაესწრო, სადაც ხალხი სპეციალური სიებით შეიყვანეს. სიებში კი ძირითადად საჯარო მოხელეები, სკოლებისა და ბაღების პედაგოგები იყვნენ. რიგითი მოქალაქეები, რომლებსაც საზეიმო ცერემონიალზე დასწრების სურვილი ჰქონდათ, ბარიერებს მიღმა აღმოჩნდნენ. ტერიტორიაზე არც მედიის წარმომადგენლები არ დაუშვეს. ადრილი აღარ არის საქართველოში. აი დაელოდეთ ყველა მოქალაქეს შემდეგ და შეეკითხეთ თუ რიმე სიაში იყვან, სიით შევიდა ვინმე. და სიის მიხედვით. არავით არის სია არ არსებობდა, არავით არის სია. კი, სიები. სიები და მირადობები. სიებში არა ვარ და იმიტომ არ უშვებს.